გარდაცვალებამდე როსი კიძმანიშვილის საარჩევნო კამპანიაში იყო ჩართული. თვითმმართველობის საარჩევნებში რუსთავის მერად იყრი დაკენჩ საარჩევნო მარათონამდე იკავებდა ქართული პარტიის პოლიტიკური მდივნის თანამდებობას 2011 წლებში. იყო ტელეკომპანია მაესტროს მმართველი კომპანიის დამფუძნებელი. მის ბიოგრაფიაში იყო დიპლომატიური მოღვაწეობის პერიოდიც. 2008 წელს იყო რუსეთში საქართველოს სრულუფლებიანი ელჩი, მოგვიანებით კი სამშობლოში დაბრუნდა და ფონდი 2020 შექმნა. ეროსი კიძმანიშვილი ტელეკომპანია რუსთავი ორის ერთ-ერთი დამფუძნებელი და გენერალური დირექტორი იყო. Ის ტელევიზიის აქციების ნაწილს 2004 წლამდე ფლობდა. მარიამ ცარალაშვილმა გადაავლო თვალი გარდაცვლილის წარსულს. ეროსი კიწმარიშვილმა 1994 წელს რუსთავში ტელეკომპანია რუსთავი ორი დააფუძნა. არხი, რომელიც ედუარდ შევარდნაძის მთავრობის კრიტიკას არ ერიდებოდა, ადვილად გახდა მაშინდელი ხელისუფლების სამიზნე. ტელეკომპანია ორჯერ დახურეს, ჯერ რუსთავში ადგილობრივმა მთავრობამ, შემდეგ კი უკვე თბილისში, როცა არხმა ფუნქციონირება დედაქალაქიდან განაახლა. საზოგადოებამ ფინანსური შემოწმების მიზეზით ახსნილი ტელევიზიაში შეჭრა, თავისუფალ მედიაზე თავდასხმა დაღიქვა და არხის მხარდასაჭერად მასშტაბური აქციები დაიწყო. ეროსი კიწმარიშვილის მიერ დაფუძნებულმა ტელევიზიამ მისი მენეჯმენტის ქვეშ წარმატების ზენიც მიაღწია. ამ არხს ხშირად მიაწერენ ვარდების რევოლუციის წარმატებას. რუსთავი ორი ერთადერთი ტელევიზია იყო, რომელიც ღიად უჭერდა მხარს მაშინდელ ოპოზიციას და რომელმაც დიდი როლი ითამაშა ქვეყანაში განვითარებულ პოლიტიკურ პროცესებში. ახალი ხელისუფლების მოსვლის შემდეგ ეროსი კიწმარიშვილი ტელეკომპანიას ტოვებს. მას სავაჭრო სამრეწველო პალატის ხელმძღვანელად ნიშნავენ. ჩვანია სააკაშვილთან გამოკვეთილი უსიამოვნების მიუხედავად 2008 წელს რუსეთის ფედერაციაში საქართველოს ელჩის პოსტს იკავებს, თუმცა მხოლოდ რამდენიმე თვით. ეროსი კიწმარიშვილი გარკვეული პერიოდის შემდეგ ისევ მედია ბაზარს უბრუნდება. ის 2009 წელს ტელეკომპანია მაესტროს მართვას იწყებს. 2011 წლის ნოემბერში, როცა მან არხის დამფუძნებლები, მათ შორის მამუკა ღონტი, თანამდებობიდან გაათავისუფლა, ის ტელევიზიაში არ შეუშვეს. ეროსი კიწმარიშვილმა შენობაში შესვლა მაინც მოახერხა, თუმცა დამფუძნებლებთან კონფლიქტის გამო მას მაესტროს დატოვება მაინც მოუწია. მაესტროსა და რუსთავი ორთან დაკავშირებით საკუთარი სიმართლის დამტკიცებას ის ბოლო პერიოდში სასამართლო პროცესებით ცდილობდა. 2014 წელს ეროსი კიწმარიშვილმა იმ ქალაქში გადაწყვიტა დაბრუნება, სადაც მას საკუთარი მოღვაწეობა დაიწყო. ის რუსთავის მერად იყრი და კენჩსა 15 ივნისის არჩევნებზე 12%-ით მესამე ადგილზე გავიდა. ეროსი კიწმარიშვილი აცხადებდა, რომ რუსთავში არჩევნები ტოტალურად გაყალბდა. მეორე ტურის წინ 5 დღით ადრე კი მან ნაციონალური მოძრაობის კანდიდატთან თანამშრომლობის შესახებ ხელშეკრულება გააფორმა და პირადად მამუკა ჩიქოვანს მხარდაჭერა გამოუცხადა.